Tatia მოიყვანეს ერთხელაც და მიგოღებინეს კანონი, რომლის მეშვეობითაც მედიაში აეგზალათ მათ რეკლამები, ხომ გახსოვთ? Ამას ჰქონდა დიდი ეფექტი თავისუფალი მედიის დაფინანსების კუთხით და მხრივ. Ხოლო შემოსავლები ამ ბიზნესში კიდევ გაიზარდა და უფრო გაიზარდა და როგორც პრემიერმაც აღნიშნა, გაზრდილია ბრუნვას, ანუ არავითარი ეფექტი მიმართულებით, რომ ან მოთამაშეთა რაოდენობა შემცირებული იყო, ან თანხის ბრუნვა შემცირებული იყო, არ ჰქონდა. Და როგორც მაშინ ჩვენ საუბრობდით, როდესაც აღნიშნული კანონ პროექტი დაინიცირდა თქვენის მხრიდან, ამას ჰქონდა ერთ-ერთი მიზანი, რომ ისედაც შემცირებული სარეკლამო ბაზარი თავისუფალი მედიისთვის კიდევ უფრო შემცირებული იყო. Ეხლა თქვენ წარმოადგენთ ახალი კანონ პროექტი, ახალი ცვლილებები, რომელიც ბიუჯეტში მართლა მოახდენს აკუმულირებას. Თანხისა და მიზანი არის ხოლოს ეს და არავითარი თამაშებზე დამოკიდებულებაზე არ ფიქრობთ და არავითარი მოტივაცია ამისკენ არ გაქვთ. Წარმოადგენთ ახალი კანონ პროექტი. Როდესაც კანონ პროექტს წარმოადგენთ ხოლმე